Ისეთ სიტუაცია რო ვერავდივარ ფიზიკურად ავტობუსში, ვიწევს 10-დან და შემდეგ, ნუ შემდეგთვის 20-და. მქონია ესე შემთხვევაც რომ დამიგვიანია და არ შეუშვივარ ლექტორს. Ну, არის маршрутის დადის აქედან, მაგრამ ყოველთვის ისეც გადაჭედილია თან маршрутის და ავტობუსის შორის სხვაობა ვიცით, ახის ფრევას. Ну, когда вот имся, студентов 21-я და 20 Ну, შესაბამისია ჩვენი მატერიალური მდგომარეობისთვის და ამ ფრემონთან გარკვეული შეღავათია. Ну, ხშირად, როდესაც ძალიან ну, ბევრი ხალხია და ვერ ვახერხებ შეცვლას, მქონია ესეთ შემთხვევაც, რომ ტაქსით მოწევია წასვლა, წარმოიდგინეთ მასემიდან მაღაზიაში გადავა, ეს რაღაც ასტრონომიკი თანხა იყო, ჩვენთვის მაგრამ როცა გამოს დაგაკეთა. ფიზიკურად თუ დააგვიანებ, აღარ დაგიშვება გამოსაზე. Ну, რას ისა სხვა რაღაცაა. შეძლებთ რომ იპასუხოთ ძალიან მოკლე კითხვაზე? ისიც რა მე 5 ჯერ დაგირეკეთ დაახლოებით ყვითელი ავტობუსების თაობაზე. მაინტერესებს სატრანსპორტო დეპარტამენტის წარმომადგენელი თუ შეძლებს ჩემთან საუბარს. და თუ გამირკვიეთ, თქვენ დამპირდით რომ გამირკვევდით. გუშინ მე საუბრეთ, მაგრამ მითხარით რომ დღეს შეძლებდით შეგეთანხმებინათ რომელიმე წარმომადგენელი. გასაგებია, მაგრამ იკითხეთ, ამიტომ გირეკავთ.